თოვლის ბაბუა სპეციალურად ჭიათურელი პატარებისთვის ახალი წელს მისალოცად სვანეთიდან ჩამოვიდა. თოვლის ბაბუასთან ერთად ჭიათურლებს ახალ წელს ელფები ცულოცავდნენ. ჩავდივარ ქალაქში და პარიგებს სიკეთეს, სითბოს, ახალისებთ ბავშვებს. მოგილოცავთ. დამდე 2015 წელს. რავალჟამიერი და ბედნიერება ნუ მოაკლოს უფალმა. ქენს ოჯახებს, ქენს შვილებს. მივლოცავ პირველ რიგში მთელ ჭიათურას და მთელ საქართველოს ამ ახალ წელს. რავალს დაესწროს ყველა, საუკეთესო სურვილ ყოველივეს. ძალიან გამახარა თოვლის ბაბუას დანახვამ და რა ვიცი, აღფრთოვანებული ვარ ძალიან. ვილოცავ ჩობა ახალ წელს, რავალს დაესწარ და ბედნიერი ყოფილიყოს ეს წელი თქვენთვის. თოვლის ბაბუა მთელი დღის განმავლობაში მარხილით ქალაქის ქუჩებში დადიოდა და პატარებს ახალ წელს ულოცავდა. რამდენიმე პატარამ კი მარხილით თოვლის ბაბუასთან ერთად ისეირნა. ძალიან მოგვეწონა თოვლის ბაბუასთან ერთად გასეირნება, ასევე დაგვირიგა საჩუქრები, კანფეტები და ძალიან მოგვეწონა. მიხარი რომ მაჩუქა თოვლის ბაბუა მეს ტელეფონი და ძალიან გახარებული ვარ და დიდ მადლობას უხდი ჩემ თოვლის ბაბუას. მარხილით გაისეირნა და ჭიათურლებს ჩობა ახალი წელი მიულოცა ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ. ძალიან გახარებული ვარ ჩემ პატარა მეგობრებთან ერთად, ულოცავ კიდევ ერთხელ. აი ამათ თამადობით ყველა ქართველს, ყველა საქართველოს მაცხოვრებელ ადამიანს სული და გულდი უსურვე პირველ რიგში გამთლიანებულ საქართველოს მშვიდობას, ჯანმრთელობას. თოვლის ბაბუას არც უფასო სასადილოს ბენეფიციარები დავიწყებია. ის ელფებთან ერთად უფასო სასადილოს ესტუმრა და ბენეფიციარებს ახალი წელი მიულოცა. მასთან ერთად მზურნელობა მოკლებულ მოხუცებს ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი და საკრებულოს თავმჯდომარე ესტუმრნენ და საახალწლო სასაჩუქრე კალათა გადასცეს. საჩუქრები უფასო სასადილოს სულ 130-მა ბენეფიციარმა მიიღო. საახალწლო საჩუქრები გადავეცე, ძალიან გახარებულები არიან ეს ადამიანები და მე ძალიან გვაყოფილი დავრჩი იმ კუთხით, რომ როცა ხედავ რომ ამდენ გაჭირებულ ადამიანებს, ბედნიერების სიხარულის ცრემლებს თვალებში, რა თქმა უნდა, ადამიანი შენს კარგულში და განგვაყოფილებას ზომდა, მიულოცავ ამ ადამიანებს და რა თქმა უნდა, მომავალშიც ყოველთვის იქნება ჩვენი მთავარი საზრუნავი, რომ ესეთ კატეგორიის ადამიანებს განსაკუთრებით მოვეფეროთ და იმისათვის, რომ მთლიანობაში ჩვენ ერთხელ და საბუნდამოდ დავამარცხოთ გაჭირვება და ყველა ერთად ბავშვსაც, მოხუცსაც, ახალგაზრდასაც თანაბრად უხაროთ ეს ყოველი დამდეგი ახალი წლის დადგომა. დღეს თოვლის ბაბუას გვესტურა ბატონი ჩვენი გამგებელი და მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ გამგებლისის და ყველა მომსახურების. მე მგონი ქალაქში ძალიან კარგი განწყობა, მე პირადად ძალიან ბედნიერი ვარ, ქალაქი ძალიან ლამაზი, ვხედავ ბედნიერ სახეებს. მინდა გადაუხადო მადლობა GM-ს, ესევე კომპანია საქართველოს მინერალურ რესურსებს, ჯორჯია ტრეიდინგს, რადგან ისინი დაგვეხმარენ ამ ყოველთვის ორგანიზებაში. თოვლის ბაბუა ჭიათურლებს მომავალ წლამდე დაემშვიდობა.